საარჩევნო დარღვევები, რეპრესიული კანონები, ოპოზიციის, სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის დევნა. ამ შინაარსის კიდევ ერთი კრიტიკული რეზოლუცია მოსალოდნელი ივანიშვილის ხელისუფლების მმართველობის შესახებ, რომელიც ამასთან მოუწოდებს საერთაშორისო საზოგადოებას, რომ არ აღიაროს საპარლამენტო არჩევნების შედეგები. მწვავე შინაარსის დოკუმენტი ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის სესიაზე განსახილველად არის წარდგენილი, რომელიც ჰააგაში მიმდინარეობს. პროექტი ამერიკელმა კონგრესმენმა ჯო ვილსონმა წარადგინა. რეზოლუციის პროექტში დეტალურად არის აღწერილი დარღვევები, რაც 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე გამოვლინდა, მათ შორის ამომრჩევლის მოსყიდვა, ხმების მანიპულირება, ეგრეთ წოდებული კარუსელები, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. უფრო ვრცლად დოკუმენტის შინაარსს და პოლიტიკურ შეფასებებს ქეთი ნადიბაიძე გაგვაცნობს. დოკუმენტში შეშფოთება არის გამოთქმული საქართველოში 2024-2025 წლებში ჩატარებულ არჩევნებთან დაკავშირებით და ეს შეშფოთება უკავშირდება როგორც არჩევნებთან დაკავშირებულ პროცედურულ საკითხებს, ასევე ადამიანის უფლებების დარღვევასთან დაკავშირებულ საკითხებს, მაგალითად, როგორიც არის ამომრჩევლის მოსყიდვის სავარაუდო ფაქტები, ასევე მუქარის, ზეწოლის, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, მათ შორის მუქარისა და ზეწოლის ფაქტები საჯარო სექტორში დასაქმებული ადამიანების მისამართით. ასევე ხაზგასმულია დოკუმენტში ის გარემოება, რომ არჩევნებზე სადამკვირვებლო ორგანიზაციების წარმომადგენლებს არ ეძლეოდათ სრულყოფილად პროცესების დაკვირვების და მუშაობის შესაძლებლობა. პროცედურული ხარვეზებიდან კი ხაზგასმული არის ხმის მიცემის ფარულობის დარღვევა, ეგრეთ წოდებული კარუსელის სქემა და ასე შემდეგ. საერთო ჯამში ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ საზოგადოებამ დაკარგა ნდობა დემოკრატიული პროცესის მიმართ, ამ ყველაფერმა კი უკვე შექმნა საფუძვლები ერთპარტიული მმართველობის ჩამოსაყალიბებლად. გარდა არჩევნებთან დაკავშირებული პრობლემების, ამ რეზოლუციის დოკუმენტში ასევე ვკითხულობთ შეშფოთებას ბოლო პერიოდის განმავლობაში ქართული ოცნების მიერ მიღებულ არაერთ საკანონმდებლო ცვლილებასთან დაკავშირებით, რომელმაც შეავიწროვა საქართველოში სამოქალაქო არასამთავრობო მედია სექტორი და ხაზგასმული არის რეზოლუციის დოკუმენტში ის, რომ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ეწინააღმდეგება იმ არჩევანს, რომელიც გაცხადებული აქვს ქართულ მხარეს და რომელიც უკავშირდება ქვეყნის ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციას. მე შეგახსენებთ, რომ ეს არის რეზოლუციის დოკუმენტი, რომლის ავტორი არის ამერიკელი კონგრესმენი ჯო ვილსონი და ამერიკულმა დელეგაციამ ეს დოკუმენტი წარმოადგინა ჰააგაში, სადაც ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის ყოველწლიური სესია მიმდინარეობს. შეშფოთებულნი ვართ ადმინისტრაციული რესურსების სისტემური გამოყენებითა და ინსტიტუციური ძალაუფლების კონცენტრაციით, რამაც არათანაბარი საარჩევნო გარემო შექმნა შეარყია საზოგადოების ნდობა დემოკრატიული პროცესის მიმართ და ფაქტობრივად ერთპარტიული მმართველობის პირობები ჩამოაყალიბა. ვგმობთ თვითნებური დაკავებების, დაპატიმრებებისა და შევიწროების გაგრძელებულ პრაქტიკას პოლიტიკური ოპოზიციის წევრების, მედიის წარმომადგენლებისა და მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ, რომლებიც საქართველოს დემოკრატიულ და ევროპულ მომავალს ემხრობიან. კვლავ ვადასტურებთ, რომ დემოკრატიული კონტროლისა და ძალაუფლების დაბალანსების მექანიზმების შესუსტება და ევროპაში უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციის ფარგლებში აღებული ვალდებულებებიდან გადახვევა პირდაპირ საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზას. ქართული ოცნების მცდელობები, რომ ამ მწვავე დოკუმენტიდან გარკვეული კრიტიკული საკითხები ამოვარდნილი იყო, აღმოჩნდა უშედეგო. საბოლოო ჯამში ეს დოკუმენტი არის საკმაოდ მწვავე და დღეს უკვე ამ უშედეგო მცდელობების შემდეგ ქართული ოცნების ლიდერები კვლავაც ჩვეულ პარტიულ რიტორიკას მიმართავენ, ცდილობენ გააუფასურონ ამ რეზოლუციის შინაარსი და მნიშვნელობა, ამბობენ, რომ ეს არის უმნიშვნელო საკითხები მათთვის და განსაკუთრებულად თავს ესხმიან დოკუმენტის ავტორს. იმ უსტანდარტობიდან გამომდინარე, როგორ უსტანდარტობასთან და როგორ უსამართლობასთანაც ჩვენ საქმე გვაქვს დღეს სამწუხაროდ იმ მმართველობით, რომელი მმართველობაც გვაქვს მოცემული ევროპის კონტინენტზე, ვხედავთ მსგავს უსამართლობებს. შეიძლება კიდევ ვნახოთ ამაზე მეტი უსამართლობაც გვინახავს, მაგრამ ყველაზე მთავარია თუ რას ვაკეთებთ ჩვენ და თუ ვინ გვენდობა ჩვენთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ხაზგასმით გახარიას და კოლექტიური ნაცვალწრაობის ლობისტები და მათი ევროპელი პარტაქტივის წევრები
უფლებები გვინდობიან თუ არა. თავარია ჩვენ საზოგადოება გვინდობა ჩვენ ქვეყანაში. ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ხედავთ ჩვენ მათ გენერალურ გეგმას და გენერალურ ხაზს, განსაკუთრებით საგარეოს და ქვეყნის მიმართებით, რეგიონის მიმართებით, მაგრამ ასევე ხედავთ ჯო ვილსონის წარმონაქმნებს, რომელიც შემდეგ ცდილობენ ალბათ ხელფასამდე რომ რაღაც თითო აბზაცით ან ბონუსი დაიმსახურონ, ან გაამართლონ ის ანაზღაურება, რომელიც მისდით შემდეგ თვის ბოლოს. იმის მაგივრად რომ დაპირდნენ ჩვენს პარტნიორებსა და მეგობრებს EUTOS საპარლამენტო ასამბლეაზე, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს, რომ ანტიადამიანური, ანტიხუმანური, ანტიკონსტიტუციური და ანტიდემოკრატიული ცვლილებები, რომელიც 2 წელია ახორციელებს საქართველოს კანონმდებლობაში და ამით ზღუდავს ჩვენ თანამოქალაქეების უფლებებს, ეს ყველაფერი უკან გაწეული იქნება და საქართველოს დაუბრუნდება რაღაც ნორმალურ გზას. ამის მაგივრად, როგორც ნამდვილი სამშობლოს მოღალატეები და რუსეთის სპეცსამსახურების აგენტები ცდილობენ, რომ რეზოლუციიდან უბრალოდ ამოიღონ ის პუნქტები, რომელიც აღწერს კოშმარულ რეალობას საქართველოში, რომ საქართველოს მოქალაქეებს აღარ აქვთ არც გამოხატვის, არც შეკლების, არც სიტყვის თავისუფლებები, რომ საქართველოში იდევნებიან პოლიტიკური ნიშნით ადამიანები, რომ საქართველოში არიან პოლიტპატიმრები, ბანდიტებს და რუსეთის მსახურებს ხელისუფლებებში არავინ ლეგიტიმურად და თანაბარ პარტნიორად არ აღიარებს, მანამ სანამ ისინი ნორმალურ კალაპოტს არ დაუბრუნებენ საქართველოს მოქალაქეების და ქართული სახელმწიფოს ცხოვრებას. როგორც მოისმინეთ, ქართული ოცნების პოლიტიკური ოპონენტები მიიჩნევენ, რომ დღეს უშედეგოა ქართული ოცნების ყოველი მცდელობა, რომ მისი მმართველობა წარმოაჩინოს საერთაშორისო დონეზე დასავლელი პარტნიორებისთვის დემოკრატიულ მმართველობად და მისი ლეგიტიმაცია კი პრობლემების არ მქონეთ, თუმცა ხას უსვამენ იმას, რომ არაერთი რეზოლუცია არსებობს უკვე იმასთან დაკავშირებით, რამდენად აყენებენ საერთაშორისო პარტნიორები კითხვის ნიშნის ქვეშ საქართველოში მიმდინარე დემოკრატიულ პროცესებს. ეს უკანასკნელი რეზოლუცია, რომელსაც ჰააგაში EUTOS საპარლამენტო ასამბლეის სესიის ფორმატში განიხილავენ, უკავშირდება ერთი მხრივ არჩევნებს, მასთან დაკავშირებულ დარღვევებს და მოწოდება არის ქართული მხარის მიმართ, რომ უნდა მოხდეს ამის გამოძიება და დემოკრატიული საარჩევნო სისტემის დანერგვა საქართველოში და მეორეს მხრივ ქართული მხარე კვლავაც ვერ ახერხებს, ქართული ოცნება კვლავაც ვერ ახერხებს დაარწმუნოს საერთაშორისო პარტნიორები იმაში, რომ საქართველოში არ არიან პოლიტიკური პატიმრები და ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაციაც, პირველი რეკომენდაცია, რიგით პირველი, ასე ვკითხულობთ ამ დოკუმენტში, უკავშირდება სწორედ იმას, რომ უნდა გათავისუფლდნენ საქართველოში პოლიტიკური პატიმრები.